საღამშვიდობის გიორგი, მივესალმები თქვენ სტუმრებს ან სვენელს. სამართლიანად და სწორად გაუკეთეთ შესავალი მის ხელახლა საჯარო სივრცეში წარმოჩინებას, იმიტომ რომ ყველამ ვიცით, რომ ის არსაიდან არ მოსულა, ვინაიდან არსად არ წასულა. ჩვენ საქართველოში და საქართველოს ფარგლებს გარეთაც ალბათ ძალიან ცოტა ადამიანს თუ ნახავთ, რომელიც ითვლის, რომ ივანიშვილი ჩამოშორებული იყო საჯარო პოლიტიკას და პროცესები მის გარეშე მიმდინარეობდა. ეს ასე ცხადია არ არის, არ არსებობს ქართული ოცნება და ოცნების გადაწყვეტილება, რომელიც მიიღება ივანიშვილის მონაწილეობის გარეშე. ისევე როგორც ალბათ ვერ მივიჩნევთ მართებულად და ამ ნაწილშიც გეთანხმებით, რომ რაღაცეები საპირისპიროთაც უნდა გავიგოთ ხოლმე, ცხადია ამ გადაწყვეტილებასთან არაფერ კავშირში არ არის ის, რომ ახლა უეცრად ივანიშვილმა აღმოაჩინა მის გუნდს შიგნით კორუფციული გარიგებები, რაღაც არეულობა, რომლის დამლაგებლათაც ის ახლა საჯარო პოლიტიკაში უკლავბრუნდება, იმიტომ რომ კორუფცია არ იქნებოდა რომ არა ივანიშვილი კორუფციული პირამიდის სათავეში. კორუფცია არის ივანიშვილის მართველობის ფორმა, ის ძალიან შეგნებულად ითრევს როგორც ქართული ოცნების წევრებს ამ კორუფციულ სისტემაში, ისე აფილირებულ ბიზნესებს იმისთვის, რომ შემდგომ მათ ძალიან ბუნებრივად მართოს სქემა. რატო შეიქმნა დისკომფორტი საჯარო ცხოვრების? მე არ მგონია რომ მას დისკომფორტი შეექმნა. ჩემი აზრით არც სიახლეს არ წარმოადგენს ის, რომ წინა საარჩევნოთ ის მოგვევლინება ხოლმე. მე გაგახსენებ 2016 წელს, როდესაც იგი მეორე ტურის საარჩევნო კამპანიის პრემიერი არასოდეს იყო. კი ბატონო, მართალია. ისე 2016 წელს შედარებით პოპულარული ტიპაჟებით ნაცვლდებოდა მაპატი და აღარ გაგაცვეთინებს. ბოლო შემთხვევაში ეს გახარია იყო, რომელიც ოცნების ამომრჩევლისთვის რა თქმა უნდა გაცილებით უფრო რეიტინგული იყო, ვიდრე თუნდაც ღარიბაშვილი. ეს ის შემთხვევა, როცა ოცნების ბირთვული საბაზისო ამომრჩევლისთვის გაცილებით არაპოპულარული ამ შემთხვევაში კობახიძით ნაცვლად. მე არ მგონია რომ ეს საარჩევნო ელექტორალური მიზნებით, რატო ეს? მე არ მგონია რომ ასეთი გადაადგილება ამ შემთხვევაში ცალკეული კანდიდატების პოპულარობაზეა დამოკიდებული და ამ საკითხს დავუბრუნდები. მაგრამ გავიმეორებ, რომ ეს არ არის მისი პირველი გამოჩენა წინა საარჩევნოთ საჯარო სივრცეში. 2016 წლის მეორე ტურის არჩევნების წინ ის გამოვიდა და ძალიან მკაფიოდ გვესაუბრა იმაზე, თუ როგორ წარმოუდგენია არჩევნები, როგორ ხედავს ის არჩევნების შედეგებს. შემდგომ ის 2018 წელს მოგვევლინა მისი რჩეული სალომეზურობის წლის საარჩევნო კამპანიის ნაწილად, როგორც ბილბორდებზე, ისე საჯარო სივრცეში და მოუწოდა თავის ამომრჩეველს, რომ ამერთხელაც მენდეთო და მოკლედ ერთ წელიწადში ყველაფერს გამოვასწორებ და ყველაფერი კარგად იქნება ისევო. 2020 წელსაც, როგორც მახსოვს, ის ვთქვათ, ხანდახან წერილობით მოგვართავს ხოლმე, ხანდახან სახელისუფლებო მედიაში ჩდება, მაგრამ ის ამას რეგულარულად და სისტემატურად აკეთებს. ჩემი აზრით, ამას აქვს რამდენიმე ძალიან კაფიო მიზანი და ამას თუ უკავშირდება ჩემი აზრით ეს სამთავრობო ცვლილებებზე და გადაადგილებებით, ის როგორც ქვეყნის შიგნით თავის ამომრჩეველს, ისე ქვეყნის გარეთ ჩვენს ამერიკელ პარტნიორებს და მის პატრონებს მოსკოვში ძალიან კაფიოთ ეუბნება, რომ არ არსებობს არანაირი ოცნება, არსებობს მხოლოდ ივანიშვილი, რომ ის არის არჩევნების და ძალაუფლების წყაროც და გარანტიც, რომ საარჩევნო ხმებს იღებს ის, რომ არავითარი კობახიძე და არავითარი ღარიბაშვილები არანაირ ფიგურებს არ წარმოადგენენ, არამედ არჩევნებს ატარებს ის და ისწვეთს საარჩევნო შედეგებსაც. და ეს არის ჩემი აზრით განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ნიშანდობლივი და ეს ის შემთხვევაა, სადაც მე მგონი მას უნდა ვუსმინოთ, რას ამბობს ხოლმე. და ისევ დავუბრუნდები 2016 წელს არჩევნებს, სადაც შეგახსენებთ, რომ იგი გამოვიდა და თითქმის უბნებად დაგვისახელა, რომელ უბნებზე რა ციფრები გაფორმდებოდა. ზუგდიდში შეგახსენებთ, რომ ასე გითხრა, ის ქალბატონიც ვერ მოიგებს არჩევნებსო და იგულისხმა სანდრა როლოვსი, რომელსაც მოგებული ჰქონდა პირველი ტურის არჩევნები პირწმინდად. ანუ პრაქტიკულად საჯარო სივრციდან მათ პირდაპირ ინსტრუქცია გასცა, თუ რა შედეგები უნდა გააფორმოს ცესკომ. და ამით მგონია, რომ ყველაზე მნიშვნელოვან გზავნილს დაუბრუნდები მისას და ამასვე უკავშირდება ეს საარჩევნო ცვლილებები. ჩემი აზრით, იქმნება ილუზია იმისა, რომ თითქოს აი ამ რაღაცნაირი ხელოვნური ცვლილებებით, კორუფციულ გარიგებების გაწმენდით, იქ რაღაც ფსევდორეფორმებით, ღარიბაშვილმა ახსენა, რომ შიდა პარტიული დემოკრატია გვაქვს და როტაციული სქემაო, მე ცხიმილი მომგვარა ამ კითხვა ამ მისმა წინადადებამ. ამით
პრაქტიკულად გვეუბნება ამით საარჩევნო შედეგების წინასწარ ლეგალიზებას ცდილობს ივანიშვილი. ანუ ის ამბობს, რომ ცესკო რა შედეგებსაც გააფორმებს, ეს იქნება ის მაღალი ლეგიტიმაციის შედეგები, რომელიც მე მომაქვს და აი ეს დისპროპორციულად და ჩვენ ბოლო პერიოდში გავიგონეთ მისი გუნდის წევრების განაცხადებით, მაგალითად კალაძემ თქვა საკონსტიტუციო უმრავლესობას ავიღებთო, ღარიბაშვილმა თქვა რომ 60% გვეკუთვნისო, მაგრამ 50-ს ავიღებთო. ანუ ჩვენ გვაჩვევენ იმას, რომ არარეალურ ციფს დაუწერს მათ ცესკო, რომელიც გამართლდება ივანიშვილის ხელახალი წარმოჩინებით, აი ამ ცვლილებებით და იმით, რომ ივანიშვილს კლავაც ერთობას. ნინო, თქვენს შეფასებებში და თქვენს ვერსიაში მე მგონი მთავარი მაინც ის იყო, რომ ივანიშვილი არჩევნებში უშუალო მონაწილეობით ახდენს თავის ლეგიტიმურობის დემონსტრირებას საერთაშორისო მთავარ მოთამაშეებთან სუბიექტურობის აღსადგენად, რომ მე ვარ ეს სუბიექტი, ეს იქნება თავდაცვითი თუ სხვა ტიპის. კი, და მე მესაუბრეთ, მე წარმოვადგენ აქ. რა რესურსები და პოტენციალი გააჩნია ივანიშვილს იმისთვის, რომ საქართველოს მოსახლეობის სოლიდური ნაწილი დაარწმუნოს, რომ შეუძლია მნიშვნელოვანი დინამიკა შეძინოს ქვეყნის განვითარებას და მოუგვაროს ის მთავარი პრობლემები, რომელიც აქვს. ეს არის ეკონომიკური პრობლემები, ინფლაცია, სიძვირე, ცხოვრების სამუშაოს რთულად პოვნა, ჩანაცვლება დემოგრაფიული, კაპიტალის გადადინება უკიდურესად არაპროპორციულად ძალიან მცირე ჯგუფების ხელში და ძალიან რთულ პირობებში მოსახლეობის დიდი ნაწილის განსაკუთრებით ახალგაზრდობის ფაქტობრივად მონური შრომის მდგომარეობაში ყოფნა ან გაქცევა. აი ამ თემებთან მიმართება. შეხა ჩვენ პოლიტიკაზე კონცენტრირდით, მაგრამ ეს პოლიტიკა ხო ამისთვის არის საბოლოო ჯამში, არა? აქვს ივანიშვილს იმის პოტენციალი თავის პროპაგანდისტული რესურსების გამოყენებითაც, რომ ის რასთანაც ყოველდღე აქვს შეხება უბრალო ადამიანს, ოჯახს, სტუდენტს, პენსიონერს და მაცივარს რო გამოაღებს, ან ქუჩაში რგავა და ტრანსპორტის ფული არა აქვს, რომ ამაზე რაღაც ახალი ტიპის მოლოდინები გაუჩინოს. მე მგონია, რომ თქვენი კითხვა მაშინ იქნებოდა თქვათ აი რაღაც სახელმწიფოებრივ არჩევნებთან კავშირში. ჩვენ რომ ყავდეს ხელისუფლება, რომელსაც აქვს პოლიტიკური ნება, რომ ქვეყანაში ჩაატაროს არჩევნები და მართლაც მოიგოს ელექტორატის გული. ანუ იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ ვისაუბრებდით ორდინალური ტიპის არჩევნებზე, სადაც არჩევნებს ატარებს არა სუსი და არა ოლიგარქიული მართველობისა და ვერტიკალის ქვეშ მყოფი ინსტიტუტები, არამედ ტარდება დემოკრატიული ტიპის არჩევნები, სადაც ობიექტური კონკურენცია მიმდინარეობს სხვადასხვა პოლიტიკურ ძალებს შორის, ვინ აჯობებს, ვთქვათ, ამორჩეველს თავისი კამპანიით წინადადებით თუ რაც იქნება, მაშინ მე ვიტყოდი, რომ თავისთავად ასეთ ხელისუფლებას საკმაოდ ბევრი ბერკეტი ექნებოდა ხელთ, იმიტომ რომ ამ ქვეყანაში არსებობს იმის რესურსი, რომ მიგრაციის პრობლემებიც მოგვარდეს, ეკონომიკური საკითხებიც ასე თუ ისე მოგვარდეს. ამ ქვეყანაში არის პოტენციალი, რომელიც ხელისუფლებას შეუძლია თავის სასარგებლოდ გამოიყენოს. ჩვენ ახლა საუბრობთ ოლიგარქის მართლობაზე და ოლიგარქის ხელისუფლებაზე, რომელსაც თავისუფლებას მივცემ ჩემი გადმოსახედიდან, შევაფასო, რომ არც ერთ არჩევნებში მათთვის მნიშვნელოვანი ამომრჩეველი არ ყოფილა. ეს რომ ასე იყოს, მაშინ ჩვენ ის პრობლემები, რომელიც დღეს გვაქვს, საერთოდ არ გვექნებოდა. აქ არის საუბარი ჩემი აზრით იმაზე, რომ ივანიშვილის არსებით ამოცანას წარმოადგენს ძალაუფლება შეინარჩუნოს ნებისმიერი გზით. ცხადია, მას ამისთვის ჭირდება რაც გარკვეული რაოდენობა ამომრჩევლისა, რასაკვირველია, მაგრამ მის პოლიტიკურ ამოცანას არ წარმოადგენს საქართველოს მოსახლეობას გაუმჯობესოს პირობები, ვთქვათ, მართლაც მოიზიდოს ინვესტიციები, განავითაროს ეკონომიკა. ეს რომ ასე იყოს, მაშინ ჩვენ გუშინდელ მოხსენებაში არ მოვისმენდით, რომ ელიტური კორუფციის ინდექსის რამდენიმე ქულით გაუარეს და ქვეყანა, ჩვენ გვექნებოდა ქვეყანა, სადაც ხელისუფლება კრიმინალს ებრძვის, სადაც ნარკოპოლიტიკას აგვარებს, სადაც მიგრაციის საკითხებს აგვარებს. პირიქით, ხო, წლიდან წლამდე ქვეყნიდან სულ უფრო მეტი მათ შორის ახალგაზრდა რესურსი გაედინება, ანუ ინტელექტუალური რესურსის გადინება მიმდინარეობს, მათ შორის ივანიშვილის მიზანმიმართული პოლიტიკის შედეგად, რათა მისთვის გაცილებით უფრო ხელსაყრელად მართული ელექტორატი დარჩეს აქ. ივანიშვილის ხელთ არსებულ ბერკეტებზე ჩვენ თუ საუბრობთ, ეს არის ის ბერკეტები, რაც მას აქამდე ქონია და რაც მას აქამდე არაერთხელ გამოუყენებია. ეს არის ფული, ეს არის
პროპაგანდა და აგრესიული დეზინფორმაციული კამპანიები, რომელიც იწვევს წლიდან წლამდე განსაკუთრებით არჩევნების წინ ელექტორატის ხელოვნულ პოლარიზაციას და ხელოვნური პოლარიზაცია ემსახურება იმ მიზანს, რომ როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ ამ მომრჩეველზე და სხვადასხვა ტიპის მომრჩეველზე, ვიცით რომ ოცნებას ყავს რაღაცა ტიპის მომრჩეველი, მათ შორის ის მომრჩეველი, რომელზეც გიემოც ისაუბრა, ვინც არის უშუალოდ ოცნებასთან დაკავშირებული, მათ შორის კორუფციული გარიგებების გზით და საკუთარი თავის გადასარჩენ დაწიფვის ამ მომრჩევლებში და ამ ამარჩევნებში და არსებობს ეს ეგრეთ წოდებული გადაუწყვეტელი მომრჩეველი, რომელიც ივანიშვილის 60-ანა რომ საერთოდ არ მივიდეს არჩევნებზე და რაც უფრო პოლარიზებული იქნება ველი, მით მეტი შანსი აქვს იმ პირო ებში, როდესაც მას აგრესიული ანტი, როგორ ვთქვა, ოპოზიციის წინააღმდეგ აგრესიული დეზინფორმაციის კამპანია მიმდინარეობს, მისი ამოცანა არის, რაც უარესად უარეს მდგომარეობაში იქნება პოლიტიკური ალტერნატივა, მით მეტი შანსია, რომ მან შეინარჩუნოს ხელისუფლება და სტატუს-კვო. მის ამოცანას არ წარმოადგენს ამ შემთხვევაში ამომრჩევლის გულის მოგება. მას აქვს ხელთ სამომრჩევლო ტექნოლოგიები. ჩვენ გვაქვს მიტაცებული სახელმწიფო პირობები, რომელზეც სულ უფრო მეტი ჩვენი საერთაშორისო პარტნიორი საუბრობს. მიტაცებულ სახელმწიფოში ნიშნავს იმას, რომ არჩევნებს არ ატარებენ ინსტიტუტები, არამედ არის ვერტიკალი, სადაც ძალიან კონკრეტულად ხელოვნურად მადლობა ნინო. დაგება არჩევნები და საარჩევნო შედეგები ფორმულა. ვენ გვი საკმაოდ სრულ ფასს უნდა დააღწერეთ ის რისი. მოდიში რასაკვირველია გვახსოვს ყველას თქვა კრიმინალების მონაწილეობა რუსეთიდან ჩამოსული ექსპერტები. იმიტომ რომ